ადრე ნათიალაძე შულთან ერთად საღამო მშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. მედიისთვის პირველად გამოცხადებული პარტიული რეიტინგები NDI პოლიტიკური კვლევის შედეგებს აქვეყნებს. ეს კვლევები რომ ნდობას არ იწვევს ჩვენში ჩვენ ამაზე არაერთხელ განაცხადეთ, შესაბამისად ამ ციფრების კომენტირებას მე არ ვაპირებ. ტრაგედიი დასრულებული ექსტრემალური ნახტომი, რა გახდა ორი ახალგაზრდის დაღუპვის მიზეზი. დატვირთვა მოვიდა ორმა თოგზე, რომლებიც იყო ამ რუიანებში დამაგრებული და აი ამ რუიანებს გადახოვ ტორმუზებს ეს თოკი უნდა გაეჭერებინა ყველა ვარენში დაეჭერა. სასულიერო პირების სინოდის გადაწყვეტილებაზე სამღვდელოების ნაწილი სინოდის მიერ დადგენილ აკრძალვას არეთანხმება. ერის სულიერი მამა მოძღვარი და მეუფე. მეუფეიობის მსგავსად უნდა იდგეს იქ სადაც ხალხია. უნდა იყოს იქ სადაც უჭირს დღეს საქართველოს. ამ წუთებში ვრცელდება ახალი ცნობები მსახიობისა და მომღერლის გიორგი ფოჩუას საეჭვო გარდაცვალებასთან დაკავშირებით. გავრცელებული ინფორმაციით დაკავებულია ეჭვმიტანილი, რომელიც შესაძლოა გიორგი ფოჩუას ყველობასთან იყოს კავშირში. პოლიცია სწორედ ყველობის ვერსიაზე მუშაობს. ოჯახის წევრები ზღვაში დახჭობის ვერსიას თავიდანვე გამორიცხავდნენ და მკვლელობაზე საუბრობდნენ. ცოტა ხნის წინ სააგენტო პირველმა ინფორმირებულ წყაროზე დაყნობით გავრცელა ინფორმაცია, რომ ქართული და აფხაზური პოლიციის ერთობლივი ოპერაციის შედეგად დაკავებულია მკვლელობაში ეჭვმიტანილი. სული სახლობრები მეცხრე ართან ჯერ კიდევ გუში ნადასტურებდნენ, რომ პიროვნება ვისთან ერთადაც გიორგი ფოჩუა ბოლო სიხილეს აფხაზეთის ტერიტორიაზე გადავიდა. პირდაპირ ეთერში ვსთავთ ჩვენს ზუგდიდის ბიუროს კორესპონდენტს პაატა ლაგულავას, რომელიც საქმის ახალ დეტალებზე ისაუბრებს. პაატა, მოგესალმებით. ნათია, სააგენტო პირველი ასევე ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ საქმეში არსებობს მეორე ეჭმიტანილიც. ჩვენ ამ ინფორმაციის გადამოწმება ფოჩუების ოჯახთან ცადეთ, თუმცა ოჯახი ოფიციალური კომენტარისგან თავს იკავებს. ჩვენთან საუბარში, პირად საუბარში კი აცხადებენ, რომ ეს ეჭმიტანილი არის სამართალდამცავი უწყების წარმომადგენელი და ის ზუგდიდის პოლიციას რამოდენიმე საათის წინ თავად ჩაბარდა. ჩვენ ცადეთ გადაგვემოწმებინა ეს ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროში, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე კომენტარს არ აკეთებს. ოფიციალურ კომენტარზეა საუბარი. შეგახსენებთ, ნათია, რომ გიორგი ფოჩხუა მიმდინარე წლის 14 ივლისს იპოვეს ანეკლის ზღვაში დამხჩალი, უფრო სწორად ანეკლის ზღვაში იპოვეს მისი გვამი. თავდაპირველად ინფორმაცია გავრცელდა, რომ ფოჩხუა იყო დამხჩალი, თუმცა მას ჩაუტარდა ექსპერტიზა და ექსპერტიზის პირველადი მონაცემებით ფოჩუას აღენიშნებოდა სხეულზე ძალადობის ნიშნები და ამაზე ოჯახი ხმამაღლად საუბრობდა. ნათია, მადლობა. გიორგი ფოჩუას შესაძლო მკვლობის დეტალებზე პაატა ლაგვილავა საუბრობდა. რა გახდა უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსთან მომხდარი უბედური შემთხვევის მიზეზი? ხიდიდან ხტომის შედეგად გუშინ ექსტრემალური სპორტით გატაცებული ორი ახალგაზრდა, 23 წლის მარიამ ყანდაშვილი და 25 წლის გოგა გოლეთიანი დაიღუპა. წინასწარ ინფორმაციით მწყობრიდან გამოვიდა ეგრეთ წოდებული სადგური მოწყობილობა, რომელმაც თოკი არ დაიჭირა. თავად თოკი გაწყვეტილი არ არის. ხიდის სიმაღლე, საიდანაც ახალგაზრდები გადახდნენ, 50 მეტრია. საფრენი მანძილი კი 25 მეტრში ადგენს. როუპ ჯამპინგი თბილისში საკმაოდ პოპულარულია. დაღუპული გოგა გოლეთიანი გუშინ მესამედ ხტებოდა, თუმცა ბოლო ნახტომის საბედისწორო აღმოჩნდა. მაღლივის ხიდიდან ექსტრემალური ხტომის შედეგად დაღუპული მარიამ ყანდიაშვილისა და გოგა გოლეთიანის სახლობლების თქმით, უბედური შემთხვევა უკვე ბადაგასული თოკის გამოყენებამ გამოიწვია. მათივე განცხადებით, ახალგაზრდების უსაფრთხოება ვერც ეგრეთ წოდებულმა დამსხვევმა თოკებმა უზრუნველყო. აგირი იყო თუ რაც იყო, არ ვიცი. გათვალისწინებული იყო 600 გადმოხტომაზე და 1000-ზე მეტი გადმოხტომა ჰქონია თუ უკვე და გოგა გოლეთიანისთვის ეს მესამე ექსტრემალური ნახტომი იყო, მარიამ ყანდაშვილისთვის კი პირველი. ექსტრემალური სპორტის ეს სახეობა საქართველოში ერთი წლის წინ გახდა პოპულარული. სურველებს ხიდიდან თოკით ხტომას კომპანია ექსტრიმ თიმის თავაზობს. კომპანიის ხელმძღვანელი მთამსვლელი ირაკლი გუჯაბიძე სამართალდამცავებმა მომხდარის შესახებ უკვე დაკითხეს. ის კამერებთან საუბარს ერიდება. ჩვენს გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა კომპანიის რეგისტრაციის მისამართზეც. თოკის გაწყვეტის შესახებ ინფორმაციას უარყოფს მთამსვლელი ტატო ნადირაძე. მისი თქმით, შემთხვევა სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული სადგურის ჩამკეტების გახსნამ გამოიწვია. შეგვიდა გატყდა პირველი, გატყდაო ეს ორი ცალი პლასმასი მანქანის ჩამკეტ. შემდეგ ესენი რომ გატყდა, დატვირთვა მოვიდა ორმა თოგზე, რომლებიც იყო ამ რუიანებში დამაგრებული და აი ამ რუიანებს გადახოვ ტორმუზებს ეს თოკი უნდა გაეჭერებინათ ყველა ვარენში დაეჭირათ, მაგრამ
აი გრამუხტა როგორ ტორმუზინა როგორ გამოძრა ეს უკვე ბედის წერის ამბავია უფრო არ იყო ჩამწყნარი თოკი იქ იყო თოკი ჩვეულებრივად რომელიც ჩახსნა პოლიციამ და წაიღო შესაბამის სამსახურში ექსპერტიზის ჩატარების რომელიც დადებს დასკვნას უმოკლეს ვადაში მოთხილამურე ნუცა გამცემლიძით მით ხიდიდან გადახტა მის წინ თამსულელები მათ მოსალოდნელი საფრთხის შესახებ აფრთხილებენ შეიძლება წონის ბრალი ყოფილიყო მაგრამ მაგაში დაჭუმებარება იმიტომ რომ ყოფილვარ ამ ხიდზე ისეთ დროს და მინახავს რომ 100 კილოიანი კაცი გადამხტარა ბევრი წყვილი გადამხტარა ერთ ექსტრემალების თქმით ამ შემთხვევის გამო სპორტის ეს სახეობა არ უნდა იკრძალოს უბედური შემთხვევის მიზეზს გამოძიება დაადგეს რამდენად შეიძლება ასახავდეს რეალობას გამოკითხვის შედეგები რომლის რესპონდენტთა 25%-მა ჯერ არ იცის ხოლო 17% უარს ამბობს პასუხზე ეს იმას ნიშნავს რომ ენდიარის პოლიტიკურ კლუბებში ასახული არ არის დაახლოებით 40%-ის არჩევანი უარის ან არ ვიცის პროცენტული მაჩვენებელი განსაკუთრებით მაღალია მაშინ როცა საქმე ეხება კითხვას ვის აერჩევდით პრეზიდენტად ან რომელ პარტიას აძლევ ხმას არჩევნებში მათ განწყობაში კი ვინც არ მოერიდა პასუხის გაცემას სიმპათიები ძირითადად ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას ის გადანაწილდა ენდიაის კლევით ოპოზიციური კოალიციის რეიტინგმა 8%-ით მოიმატა მაშინ როდესაც მართველი პარტიის რეიტინგი 11%-ით დაეცა ხუთწლიანი მუშაობის შემდეგ ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პარტიების პოლიტიკური რეიტინგი მედიისთვის პირველად გახადა საჯარო, რასაც ლუის ნავარო შედეგების ინტერპრეტაციის თავიდან აცილებით ხსნის. არცერთი სხვა პარტიის რეიტინგი არ არის დაკლებული ნაციონალური მოძრაობის გარდა. ქართული ოცნების მაჩვენებელი გაზრდილია. ყველა დანარჩენი პარტიის რეიტინგი წინაპლევის მერე არ შეცვლილა. შეკითხვაზე ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს ვის მისცემ დითხმას 36% ნაციონალურ მოძრაობას ასახელებს 18% ქართულ ოცნებას 3% ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას 1% კი სხვა პოლიტიკურ პარტიებს რესპონდენტთა 22%-მა ჯერ არ იცის ვის მისცემ ხმას 16% კი პასუხზე უარს ამბობს არ ვენდობით NDI-ის კვლევებს სხვათაშორის არც სხვა მსგავს კვლევებს მაინც და მაინც გააჩნია მათ წარმომავლობას, გააჩნია მათი დაფინანსების წყაროს, გააჩნია მათ მეთოდიკას, გააჩნია ძალიან ბევრ რამეს. ეს კვლევები რომ ნდობას არ იწვევს ჩვენში, ჩვენ ამაზე არაერთხელ განვაცხადეთ. ოცნებისგან განსხვავებით კვლევას ენდობა ნაციონალური მოძრაობა, ასევე 3%-იანი რეიტინგის მქონე ქრისტიან დემოკრატები მმართველი გუნდი. კვლევადი 11%-ის მიუხედავად ამ მრჩევლის მადლიერია. თავარი, რასაც ეს კვლევას უჩვენებს და ნებისმიერი ჩვენი შეხვედრა ჩვენს ამორჩეულთან, ჩვენს ხალხთან არის ის, რომ ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ კიდევ უფრო მეტად იმ საკითხებზე, რომელიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი ხალხისთვის. ეს კვლევა ჩატარებულია მაშინ, როდესაც საარჩევნო კამპანია ჯერ გახსნილი არ ქონდა. ფაქტია, რომ სამი პოლიტიკური სუბიექტისგან იქნება შემდგარი შემდგომი პარლამენტი და ფაქტია, რომ დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ ექნება 2/3. სოციოლოგი იაგო კაჭკაჭიშვილი მიიჩნევს, რომ კვლევა მოძველებულია, რადგან მანამდე ჩატარდა ვიდრე მაესტროს თეფშებს, ქართულ ჯგუფსა და ელიტაბურთს დააყადაღებდნენ. მისი აზრით ამ მრჩეველთა ის დიდი ნაწილი, რომელიც შეკითხვაზე პასუხისგან თავს იკავებს ოპოზიციის მხარდამჭერია და ღიად პოზიციის გამოხატვის ეშინია. ტენდენცია სრულად აშკარაა. ნაციონალური მოძრაობას მცირდება, თქვა პოლიტიკური წონა და ქართულ ოცნებას ემატება. პირველ რეიტინგებში პატრიარქი ლიდერობს კვლევის მიხედვით გიგი უგულავა მეც მოსწონს ვიდრე მიხეილ სააკაშვილი რესპონდენტისთვის დასმულ კიდევ ერთ შეკითხვაზე ვისი სურვებით საქართველოს პრეზიდენტად გამოკითხულთა 22% ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ასახელებს 20% კი ბიძინა ივანიშვილის მიერ მხარდაჭერილ კანდიდატს 6% მიუხედავად იმისა რომ მიხეილ სააკაშვილს მესამე ვადით კენჭისყრის უფლება არ აქვს მაინც მას ასახელებს 4% კი გიორგი თარგამაძეს ენდიაის კვლევის შედეგების გამოქვეყნებიდან რამდენიმე საათში ნაციონალური მოძრაობა სასწრაფო წესით ასაჯაროებს შიდა კვლევის შედეგებს, რომლის მიხედვითაც ხვალ, რომ არჩევნები იყოს მართველ პარტიას გამოკითხულთა 57% აძლევს ხმას. ამის პარალელურად დღეს კიდევ ერთი კვლევის შედეგი გამოქვეყნდა, ამჯერად ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევის ცენტრის სახელით, რომელშიც უკვე ქართული ოცნება ლიდერობს. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს ცვლად ურთიერთსაწინააღმდეგო შედეგების შესახებ, ნოდარ ვინ შეასრულა ეს კვლევები და რატო ასეთი სხვაობა შედეგებში? დიახნათია, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, დღეს რამდენიმე კვლევის შედეგები გამოქვეყნდა. გარდა ენდიაისა, პირველი კვლევა ენდიაის გამოქვეყნება, ენდიაის კვლევების გამოქვეყნებისთანავე უკვე გამოქვეყნდა ნაციონალური მოძრაობის შიდა კვლევები, რომელიც გრინბერგმა ჩაატარა და ამ კვლევების მიხედვით ხმების რაოდენობა, ანუ საზოგადოების აზრი ასე გადანაწილდა ხვალ, რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს. ნაციონალური მოძრაობა 57%-ს დაიკავებდა, ქართული ოცნება 31%-ს.
Christian Democratebi, 8%, Leibolistebi, 1%. Ეს არის გრინლენდის მიერ ჩატარებული კვლევის შედეგები, რომელიც თავად ნაციონალური მოძრაობის დაკვეთით არის ჩატარებული და ასევე არის მისივე ამ პარტიის შიდა კვლევები. ჩვენ გრინბერგის ოფიციალურ გვერდზე კლიენტთა სიაში ვკითხულობთ როგორც პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს, ასევე გიგი უგულავასაც. რაც შეეხება მეორე კვლევა, ოქსფორდის კვლევის ცენტრის მიერ გამოქვეყნებული კვლევა, რომელიც ცოტა მოგვიანებით გამოქვეყნდა და ეს არის მხოლოდ ნაწილი ამ კვლევისა, სრული შედეგი იქნება უკვე ორ კვირაში, როცა საერთო რაოდენობა, ანუ საერთო შემოსული ხმები დაჯამდება და აქ შემდეგნაირად გადანაწილდა ხმები ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ ჩატარებულ კვლევაში. თუ ვის ენდობით ყველაზე მეტად 43% მიიჩნევს, რომ ქართულ ოცნებას ენდობიან, ხოლო 30.7% კი მიიჩნევს, რომ ნაციონალურ მოძრაობას ენდობიან. რაც შეეხება საპარლამენტო არჩევნებში, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, ქართული ოცნება 40%, ნაციონალური მოძრაობა 29%, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა 17%, ლეიბორისტული პარტია 0.7%, ეროვნულ დემოკრატიული პარტია კი 0.3%. ეს არის ოქსფორდის კვლევის ცენტრის მიერ ჩატარებული კვლევების ნაწილი, როგორც უკვე გითხარით, უკვე სხვა დანარჩენი დაახლოებით ორ კვირაში გახდება ცნობილი და გამოქვეყნდება. Падлова политикур партията рейтингებსა და გამოქვეყნებული კვლევების შედეგებზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. პოლიტიკურად აქტიური სასულიერო პირები და პროტესტის სინოდის განჩინება. სასულიერო პირები არ უნდა მონაწილეობდნენ პოლიტიკური პარტიების აქციებში. ეპისკოპოსთა ამ გადაწყვეტილებას, როგორც ჩანს, მდევსახურთა ერთი ნაწილი არ ეთანხმება. სინოდის განჩინების შემდეგ ქართული ოცნების გორის აქციაზე კიდევ უფრო მეტი სასულიერო პირი მივიდა. სადაც ჩვენი მრევლია ჩვენც იქ უნდა ვიდგეთ. სინოდზე არა საქმე, საქმე ხება ქართველებს. თუ საჭირო გახდა კაბასაც გავიხდი. ასეთი აქციის მონაწილე სასულიერო პირთა განწყობა, რომლებიც თევდორე მღვდლის მაგალითსაც კი იხსენებენ. უფრო მეტის დეკანოზი, რომელსაც პატრიარქი აღსარებას აბარებს, ამბობს, რომ სინოდის გადაწყვეტილება პატრიარქის ნება არ იყო. დარწმუნებულია, რომ ეს პატრიარქის ნება არ იქნება. დეკანო ზიტარიელ სიჭინჭილაშვილი დარწმუნებულია, რომ წმინდა სინოდის გადაწყვეტილება პატრიარქის ნება არ ყოფილა. პატრიარქის მოძღვარი, რომელიც საჯაროდ აფიქსირებს თავის პოლიტიკურ შეხედულებებს და ხელისუფლებას აკრიტიკებს, ამბობს, რომ სასულიერო პირი უნდა იდგეს იქ, სადაც დღეს ერი დგას. შეიძლება აი ამ განცხადების შემდეგ მე ჯვარი მომხსნათ. წმინდა სინოდის გადაწყვეტილებაზე, რომ სასულიერო პირები აქცია დემონსტრაციებში არ უნდა მონაწილეობდნენ, მეცხრე არხთან უკმაყოფილებას გამოთქვამს სამების ტაძრის დიაკვანიც. რუისისა და ურბნისის მიტროპოლიტის გამზანება საშიშროების შემცველი შეიქრა მათთვის, იმიტომ რომ სინოდის რამოდენიმე სინოდში არიან უმრავლესობა სამწუხაროდ წევრებისა, რომლებიც ამ ხელისუფლების ერთგულ ნირჩებიან რაღაც ჭყალებში პრივილეგიების გამო. ურბნისისა და როისის ეპარქიის მიტროპოლიტ იობისა და ბიძინა ივანიშვილის შეხვედრის კადრები ქართული ოცნების მცხეთის აქციაზეა გადაღებული. აქციას მაშინ არქიმანდრიტი ბართლომეც ესწრებოდა. აქციის შემდეგ მეუფემ ქართული ოცნების ლიდერი დალოცა. რამდენიმე დღეში კი საპატრიარქოში წმინდა სინოდის კრება გაიმართა, სადაც კრების წევრთა უმრავლესობამ მხარი დაუჭირა გადაწყვეტილებას, რომ სასულიერო პირები არ მონაწილეობდნენ აქცია დემონსტრაციებში. ესე იგი, ოპოზიციის პოლიტიკურ აქციაზე არ უნდა მივიდეს სასულიერო პირი, ხოლო ხელისუფლების ნაცმოძრაობის პოლიტიკურ აქციაზე შესაძლებელია მისვლა. თავის მაგალითები ძალიან ბევრი იყო. თუ ისევ არსებული ხელისუფლება დარჩა, მე გარწმუნებ, რომ საქართველო აღარ იარსებებს. მინდა სინოდის გადაწყვეტილების მიუხედავად გუშინ გორში ქართული ოცნების აქციას კიდევ უფრო მეტი სასულიერო პირი დაესწრო. ურბნისისა და როისის ეპარქიის მიტროპოლიტის კრიტიკულ შეფასებაზე, რომელიც წმინდა სინოდის გადაწყვეტილებას ეხებოდა, საპატრიარქოში კომენტარს არ აკეთებენ. სინოდი არ არის აქ, საქართველოს ძია საქმე. ეუთოს წარმომადგენელი მედიის თავისუფლების საკითხებში დუნია მიატოვიჩი ბოლო პერიოდში ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობის ფაქტების განმეორების გამო შეშფოთებას გამოთქვამს და ხელისუფლებას მომხდარი საფუძვლიანი გამოძიებისკენ მოუწოდებს. ჟურნალისტებს თავიანთი პროფესიული საქმიანობის შესრულების უფლება უნდა ჰქონდეთ, მიუხედავად იმისა, თუ რა პოლიტიკური შეხედულებები აქვთ და რომელ მედია საშუალებებს წარმოადგენენ ისინი. ხელისუფლება ვალდებულია უზრუნველყოს, რომ ჟურნალისტებმა თავიანთი მოვალეობები შიშისა და ძალადობის საფრთხის გარეშე შეასრულონ, განაცხადა მიატოვიჩი. ეუთოს წარმომადგენელი კარალეთისა და მერეთის ინციდენტებს ეხმაურება და აღნიშნავს, რომ ჟურნალისტებს ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. 10 ჟურნალისტი დაშავდა 12 ივლისში შიდა ქართლის რაიონის სოფელ კარალეთში გამართული შეხვედრის დროს მომხდარი შეტაკებისას, სადაც მოვლენების გასაშუქებლად საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის, ტელეკომპანია მეცხრე არხის, ტელეკომპანია თრიალეთისა და შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტები იმყოფებოდნენ. მიატოვიჩის თქმით, ჯერ კიდევ მაისში მან წერილობით მიმართა საქართველოს ხელისუფლებას ჟურნალისტებზე ძალადობის სხვა ფაქტების გამო ძიების
მოთხოვნით. მე ამ ინციდენტებით შეშფოთებული ვარ და იმედს გამოთქვა, რომ ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს ამ საგანგაშო ტენდენციის შესასრულად, განაცხადა მიატოვიჩმა. მიატოვიჩი ასევე იმედოვნებს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით მაესტროს მიერ იმპორტირებული 10,000 სატელიტური ანტენის დაყადება უარყოფითად და არაისახება ამ არხის მაყურებელთა უფლებებზე, რაც ინფორმაციის თავისუფლად მიღების საშუალებას გულისხმობს. დღესვე მედია გაერთიანება სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა მთავარ პროკურატურასთან ტელეკომპანია მაესტროს მხარდასაჭერად სიმბოლურად თეფშების აქცია გამართეს. მედია საშუალებების წარმომადგენლებმა მაესტროს მეცხრე არხისა და გლობალ ტივის სტიკერებიანი ერჯერადი თეფშები გამოფინეს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ მაესტროს გარშემო ბოლო დღეების განმავლობაში განხორციელებული ქმედებები თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის მცდელობას წარმოადგენს. საპელაციო სასამართლომ, როგორც მოგეხსენება, უარიცხა და საბოლოო განაჩენი არ საჩივრდება. აქედან გამომდინარე, ერთადერთი რასაც ხედავ გამოსავალს, ეს არის ისევ და ისევ უცხოვრთის საჩივრებისა და უცხოვრთის კომპანიების საქართველოში ჩახენებას. და ჩვენ სამართლებრივად კიდე ჩვენი ორგანოები მიყვებიან ბოლომდე და ევროპის სასამართლომდე მიიღოთ. მაესტროს წინააღმდეგ შეტევას ვაპროტესტებ, თვალშეიძლება ჩემს მედია საშუალებას მოვატნენ ზეგ თქვენ და საერთოდ თავისუფალი სიტყვა საერთოდ ვეღარ შეიძლება გავიკეთო. ლიმიტი სატელიტურ თეფშებზე, ერთზე მეტი თეფში შეძენა რილოს ბაზრობაზე შეუძლებელი გახდა. მყიდველს რამდენიმე სატელევიზიო მიმღების ყიდვაზე უარსებობდნენ. მოვაჭრები კონკრეტული მიზეზის დასახელებისაგან თავს იკავებენ, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით მათ ერთზე მეტი თეფშის გაყიდვა აუკრძალეს. რილოს ბაზრობის ადმინისტრაცია კატეგორიულად უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას და ამბობს, რომ ინდმე წარმის საქმიანობაში არ არევიან, თუმცა რატომ უნდა დაიწესოს თეფშების ბიზნესში ჩართულმა პირმა თავად ლიმიტი გაყიდვაზე, ამაზე პასუხი არავის არ აქვს. 4 წალი გაქვს, რომ ვიყიდო კომპლექსი. არა. აი თუნდაც სხვადასხვანაირი თეფშები რო იყოს და? არა. თეფშები არა მაქვს. და არა, კაკაგი რამდენი თეფში გიწყი? ეს წალი დარჩა. კაკაგი რო გამჩებული. ანუ 1 წალი და 1 ვიყიდი რა მოვიდნობა? სხვას ვერა. მე არ ვყიდი თეფშებს. გასაყიდად მხოლოდ ერთი თეფში მაქვს. თეფშები დაზიანებულია, ამიტომ ვერ მოყიდით. ასეთი პასუხი აქვს გამყიდველებს, როდესაც მყიდველი ერთზე მეტი სატელიტური ანტენის შეძენით ინტერესდება. რეალური მიზეზის დასახელებისგან ყველა თავს იკავებს, განსაკუთრებით კი კამერის დანახვისას. ჩვეულებრივად მუშაობს მაღაზიები და ჩვეულებრივად ყველაფერი არის. ამ გამყოფილები არის თეფშებზე და ყველაფერს. სატელიტური ანტენების რაოდენობის ლიმიტირებას კატეგორიულად უარყოფენ ლილოს ბაზრობის ადმინისტრაციაში. ადმინისტრაციის წარმომადგენელმა პირად საუბარში აღნიშნა, რომ ინდ მეწარმის საქმიანობაში დირექცია არ ერევა. მედიის წარმომადგენლები ახალ აკრძალვას სიტუაციის ლოგიკურ გაგრძელებად მიიჩნევენ. ჟურნალისტი ლაშა ტუღუში დღეს თავადვე სტუმრობდა ლილოს ბაზრობას. ყველა დაშინებულია, ზოგიერთ შემთხვევაში პასუხსაც კი არ ქცემენ. რო ხედავენ თეფშზე უნები ეჭვის თვალით გიყურებენ, კარებს გიკეტავენ ხვირწინ. ჩვენ დავიხურეთ, ვიღაცა არა უფროსი არ არის, ქართული არ ვიცით და ნუ 1000 რაღაც. შემდეგი ნაბიჯი, შემდგომი აკრძალვის ფორმა აუცილებლად იქნება, იმ ოჯახების შევიწროება, შეზღუდვა, ვისაც უკვე დამონტაჟებული აქვს სატელიტური თეფში, ან იმ ოჯახებისა, რომლებიც ახლა დღეს გამოთქვამენ სურვილს, რომ მივიდნენ და იყიდონ ეს თეფშები, თუ სადმე წააწყდებიან თითო როლას. ლილოს ბაზრობაზე შუა დღის 3 საათისთვის თითქმის ყველა ინდმე წარმომ, რომელიც სატელიტურ ანტენებს ყიდდა, ვაჭრობა შეწყვიტა. მაღაზიები ბაზის ტერიტორიაზე ჟურნალისტების გამოჩენიდან მალევე დაიკეტა. თქვენ უყურებთ 19:09-ზე ჩვენი მოსმენა, ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. გაიხსნება თუ არა 8 წლის წინ დახრული ბაზრობა, რომელსაც მხოლოდ ვაჭრობის ფუნქცია არ აქვს. ერგნეთი ადგილი, რომელიც შესაძლოა კონფლიქტის მოგვარების ერთ-ერთი გასაღები იყოს. ბიძინა ივანიშვილის განცხადებას ერგნეთის ბაზრობის აღდგენასთან დაკავშირებით გორის აქციაზე ყველაზე დიდი ოვაცია მოყვა. მეცხრე არხის რეპორტაჟი ერგნეთიდან, უნდათ თუ არა კონფლიქტი ზონაში მცხოვრებ ქართველებს ოსებთან სავაჭრო ურთიერთობის აღდგენა. მოსახლეობის ნაწილი ამბობს, რომ სოციალური მდგომარეობა გამოჯობესების გარდა ბაზრობის აღდგენასთან ერთად განყოფი ხაზი სხვადასხვა მხარეს მცხოვრებ ადამიანებს შორის ნდობაც აღდგება. ადგილისა წლების წინ ერთად იდგა ოსებისა და ქართველების სავაჭრო დახლები. 2004 წელს სააკაშვილის ხელისუფლებამ ხმაურიანი სპეცოპერაციით დახურა. დიმიტრი დოიჯაშვილი ერგნეთელია. ერგნეთის ბაზრობა 1996 წელს სწორედ მისი დაარსებულია. ამბობს, რომ ბაზრობა ლეგალურად მუშაობდა და იქ კონტრაფაქტული საქონელი არ იყიდებოდა. ტერგე იყო 18%, ვიხრით საშემოსავლო გადასახადს 12%. ეხლა მე უყურე ტელევიზიის სატელევიზიო გადაცემას, სადაც ითქვის, რომ ბაზარი იყო
კონტრაბანდის ბუდე, ნარკოტიკის გასაღების ბუდე, გადასახადი. გადასახად არავინ არ იხდი და ვიღაც ეთვისებ ესაა ბლეფი და სილისტამება, შეურაცხყოფა. ერგნეთის ბაზრობის აღდგენის აუცილებლობაზე განცხადება გორში გამართულ აქციაზე კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა. ერგნეთის ბაზრობის დახურვა ჩვენი ხელისუფლების უგუნური პოლიტიკის შედეგია, რადგან იქ, სადაც 8 წლის განმავლობაში ქართველებსა და ოსების საერთო სავაჭრო დახლები იდგა და სავალუტო ჯიხურები მუშაობდა, ახლა რუსული სამხედრო პოსტია. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კანონის ფარგლებში ლეგალურად აღვადგენთ ერგნეთის ბაზრობას. საპარლამენტო უმრავლესობაში კი აცხადებენ, რომ ერგნეთის ბაზრობაზე თავს კონტრაბანდული საქონელი იყრიდა და მის გაუქმებას მართებულად მიიჩნევენ. მთელი არსი ერგნეთის ბაზრობისა არის ის, რომ ერგნეთის ბაზრობა ეფუძნებოდა თავიდან ბოლომდე კონტრაბანდას. ერგნეთის ბაზრობის აღდგენა ნიშნავს კონტრაბანდის აღდგენას საქართველოში. ქართული მხარის მიერ ბაზრობის გაუქმების თაობაზე განცხადებები 30 აპრილს ერგნეთში გამართულ 4 მხრივ შეხვედრაზე ცხინვალის დეფაქტო მთავრობის წარმომადგენლებმა გააკეთეს. ამ საკითხთან დაკავშირებით ცხინვალში არაერთგვაროვანი დამოკიდებულება აქვთ. თავად ერგნეთელები კი ბაზრობის აღდგენას მიესალმებიან. ეს ხალხი ერთმანეთთან კარგად იყვნენ და ყველა კმაყოფილი იყო, რომ ესაც არ უნდა შეეკითხოს სოფელში, ყველა კმაყოფილი იყო, რომ ერგნეთის ბაზრობა არსებობდა. რომ ქართველებსა და ოსებს შორის აღდგენა და სავაჭრო ურთიერთობის დაწყება არ პოლიტიკურ სტატუსზე არ არის დაპარკი, აუცილებელია. ეს არის ერგნეთის ბაზრობისკენ მიმავალი გზა, რომელსაც ქართული და ოსური მოსახლეობა სარგებლობდა. დღეს ის გადაკეტილია. ჩემგან მარჯვნივ კი ქალაქი ცხინვალი ჩანს. საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში რუსეთის საჯარისო დაჯგუფებები ინტენსიურ წვრთნას გადიან. აფხაზეთში განლაგებულ მე-7 ბაზის ჯარისკაცებმა ახალი კომპიუტერული სიმულატორი მიიღეს, რომელიც ორი მოდულისაგან შემდგარი კომპიუტერული კომპლექსია და სროლის წარმოების პროცესში 140 სამიზნეა ჩართული. ცხინვალის მე-4 ბაზაზე კი სნაიპერების მომზადების პროცესი დასრულდა. წვრთნების პარალელურად სოხუმში რუსეთის შეარაღებული ძალების სახმელეთო ჯარების სარდალი ჩავიდა და ომის მზადებაზე გააკეთა განცხადება. რუსი ჯარისკაცები საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებს პოლიგონებად იყენებენ. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში მე-7 და მე-4 ბაზებზე ინტენსიური წვრთნა მიმდინარეობს. კავკას 2012-ის ფარგლებში კავკასიის რეგიონი რუსეთის ჯარების თავმოყრის ტერიტორია იქცა. თუ პოლიტიკური ტემპერატურა არ აიწევს ამ წვრთნების, ასე ვთქვათ, სიმძაფრე და მისი პოლიტიკური ნაწილი სავარაუდოდ არ აიწევს. თუ გინდა მშვიდობა ემზადეომისთვის, პუბლიუს კლავიუს ვეგეტიუს რენატუსის ეს სიტყვები რუსმა გენერალმა ჩერნიკმა სოხუმში გაიმეორა. ჩერნიკის განცხადებით აფხაზეთში რუსი სამხედროების ამოცანა უსაფრთხოების უზრუნველყოფა და დივერსიების თავიდან აცილება, განსაკუთრებით სოჭის ოლიმპიადისტი. თუ გინდა მშვიდობა ემზადეომისთვის, ბაზის საშტატო სტრუქტურა შევსებულია, სამშენებლო პროცესი 70% დასრულებულია, წვრთნა ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს და ბაზა მუდმივ მზადყოფნაში უნდა იყოს. გენერალთა კლუბის აღმასრულებელი დირექტორი თადარიგის გენერალი ვლადიმერ იმნაძე მიიჩნევს, რომ სოჭის ოლიმპიადის თემით რუსეთი თავის რეალურ მიზნებს ნიღბავს. საგანგაშოა ის, რომ ჩვენ ტერიტორიაზე უკვე სხვა ქვეყნის წარმომადგენლები პოლიგონებს და უფრო მაღალი დონის სავარჯიშო წერტილებს ხსნიან. აფხაზეთის პარალელურად ინტენსიური წვრთნა მიმდინარეობს ცხინვალის რეგიონში. ძარცემის პოლიგონზე მე-4 რუსული საოკუპაციო სამხედრო ბაზის სნაიპერებმა სტრაფსროლაში სპეციალური მოსამზადებელი კურსები გაიარეს. ამასთან თადარიგის ოფიცერთა განცხადებით რუსეთის გენერალური შტაბი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს სამხრეთ სამხედრო ოლქის გადაიარაღებასა და საბრძოლო მსატკნეს, რისთვისაც ოლქში 1300-მდე სნაიპერი გაწოვნა. პენსიონერებს შეზღუდული შესაძლებლობების ქონე პირებს და სკოლამდელი ასაკის ბავშვებს ჯანმრთელობის სადაზღვეო პოლისები დაურიგეს. მოსახლეობა ჯანმრთელობის პოლისებს პენსიებთან ერთად ლიბერტი ბანკში იღებდა. პოლისი ჯანდაცვის სხვადასხვა მომსახურების პაკეტს მოიცავს. დღეს ჯანდაცვის მინისტრმა ფოჩი პენსიონერებს ჯანმრთელობის სადაზღვეო პოლისები თავად გადასცა. ჯანდაცვის მინისტრმა ფოთელ პენსიონერებს ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისები პირადად გადასცა და მომსახურების პირობები გააცნო. ძალიან მნიშვნელოვანია, ბევრ ადამიანს უჭირს და ჯანმრთელობა და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული რისკები და ხარჯები კი სწორედ ის არის, რაც თითოეულ ოჯახს ყველაზე მეტად აღელვებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თითოეული პენსიონერი, რომელიც ახლაც ლიბერტი ბანკის რაიონულ ოფისებში დგას რიგში და ელოდება პენსიას, პენსიასთან ერთად მიიღებს არამხოლოდ თანხას, არამედ მიიღებს ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისს.
ჯამრთელობის დაზღვევის პოლის საპენსიო ასაკის მოსახლეობა შეზღუდული შესაძლებლობების პირები, სკოლამდელი ასაკის ბავშვები და სტუდენტები მიიღებენ. დაზღვევის პოლისი როგორც სასწრაფო დახმარების, ისე ჰოსპიტალური მომსახურების ხარჯებს აანაზღაურებს. პოლისებს მოსახლეობას ლიბერტი ბანკში გადასცემენ. Полисис მიიღებთ სრულთა რაოდენობა არის ძალიან დიდი. ბანკმა მიიღო დაწყვეტილება, რომ გაახანძლიოს სამუშაო საათები. მუშაობთ დილის 3-დან საღამოს 8 საათამდე, პირველი 3 დღე, დარიგების მეორე 3 დღე ვიმუშავებ ამ რეჟიმით. პენსიონერები პოლისებით კმაყოფილები არიან, თუმცა მიაჩნიათ, რომ ეს არასაკმარისია. პენსია რო პატარაა და ეს თუ იქნება დახმარება სამედიცინო გამიშვონია. იმიტომ რომ ექიმთან მისვლა ძალიან ძვირი ის. მკურნალობა ძვირია. 200 ლარის წამლები მინდა მარტო. მაგრამ ეს მაინც არ აშულო საკმარისი. სადაზღვევო სექტორში სამთავრობო გამოცდილების გაანალიზების შემდეგ ეკონომისტ გია მაისაშვილს მასშტაბური სადაზღვევო პროგრამის განხორციელება მოქმედი ხელისუფლების პირობებში არარეალურად მიაჩნია. ამერიკული და ევროპული გამოცდილების ფონზე შეუძლებელია ამ პატარა ქვეყანამ რამოდენიმე კერძო სადაზღვევო კომპანიების მიხედვით კვალიფიციური ხარისხიანი ჯანდაცვა უზრუნველყოს ყველა მოქალაქეებისთვის. შეუძლებელია, არ შეიძლება, ვერ განხორციელდება. ამიტომ ეს არის წინასაარჩევნო ტრიუკი ნაკლებად გაცვიცნობიერებული საზოგადოების მოსატყუებლად. ჯამრთელობის სადაზღვევო პოლისები მილიონზე მეტ მოქალაქეს დაურიგდება. პოლისები ძალაში 2012 წლის 1 სექტემბრიდან შევა. დღიდან არც ერთი საპენსიო განყოფილებაში რიგში არავინ ჩადგება. ამ შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა დღეს ბათუმში განაცხადა. პრეზიდენტმა სადაზღვევო პოლისების დარიგებისას ლიბერტი ბანკის ოფისთან გრძელი რიგების გამო ბანკის ხელმძღვანელობა შენიშვნა მისცა. მიხეილ სააკაშვილი პირადად ეწვია ბანკის ერთ-ერთ ფილიალს და ბანკის ხელმძღვანელობა გააკრიტიკა. პრეზიდენტი ლიბერტი ბანკში შეკრებილ პენსიონერებს დაპირდა, რომ მომავალი წლიდან მათი პენსია 100 დოლარამდე გაიზრდება. სააკაშვილმა ლიბერტი ბანკის ოფისში ბათუმში არსებულ გაჭირვებაზეც ისაუბრა. პენსიონერები ამ პერიოდში არდები ამდე ხანი რომ სიგნალე შემოუშვი დაამატე ხალხი შედალოცულო წყალიცო დაალევიო თუ ვერ ემსახურები მოეფერე გარეთ აქედა რომ შვიდად უყურებთ გარეთ რომ 200 კაცი არის და ის რა ქვია ოფში იყვითებენ დამსახურებული ადამიანები ნორმალურია კიდე ერთხელ სადმე ვნახავთ ასეთ რაღაცას და საერთოდ ჩამოვარდოთ მას პენსიების რეცესიას რა მე ეს ფელახი იმიტომ ხარ და ჩვენაც იმიტომ ვართ რომ ხალხს ვერ ემსახუროთ ხალხი სამსახურ რაში გამოიხადება თქვენ კონდიციონერ შენობა შიგიდან ხარ და ხალხი გარედან ყურება. ეს არის ხალხის სამსახური. ლაგოდეხის რაიონის სოფელ კართუბანში უმწეო მოხუცებს სოციალური დახმარება ნაჩუქარი მაცივრის გამო მოუხსნეს. დეკლარაციაში შეტანილი ეგრეთ წოდებული თანამედროვე მაცივრის გამო შრომის უუნარო მაჭარაშვილებმა 94 ლარიანი დახმარება დაკარგეს. ისინი ამბობენ, რომ ერთადერთი შემოსავალი პენსია წამლებისთვისაც კი არ ყოფნით. ამ მაცივარმა დამღუბა და დამარცხა. ამ მაცივარმა ამის გულში შემეწყდეს ეგრეთ წოდებული თანამედროვე მაცივარი უმწეო მოხუცების ოჯახისთვის 94 ლარიანი სოციალური დახმარების შეწყვეტის ერთადერთი მიზეზი აღმოჩნდა. ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოფელ კართუბანში მცხოვრებმა მაჭარაშვილებმა 20000-ით მეტი ქულა მას შემდეგ მიიღეს, რაც სოციალურმა აგენტმა განმეორებით გადამოწმებისას დეკლარაციაში მაცივარი ჩაწერა. ოჯახის უფროსი დემო მაჭარაშვილი განმარტავს, რომ მოხუც სოლქმარს მაცივარი რამდენიმე წლის წინ ნათესავებმა აჩუქეს. ნაშუქარი გონა, მაშინაც გონა პირველი მაშინაც. ხოდა არ გადაიდა. აი ამას დაწერეს როგორც თანამედროვე მაცივარი. მაჭარაშვილების ოჯახში 2-80 წელს მიღწეული წევრია. ორივე მძიმე ავად მყოფი და შრომის უუნაროა. მათი ერთადერთი შემოსავალი პენსიაა, რომელიც ხშირ შემთხვევაში წამლებისთვისაც არ ყოფნით. ხოდა დაირახე შულო, რა დაიწამლები ვა, რა დაებაც ფული ხოვდა. თვეში 10 ლარი არ ყოფნია. მე ჩავფასა და მე გული აღარ მოგორჩილება. ხარასტავლე იქნება დავთხნარდებით კიდე ვერავარ შეიძლება. კართუბანში ამბობენ, რომ მაჭარაშვილების მსგავსად სოფელში გაჭირვებული ოჯახი ბევრია, თუმცა უმძიმესი პირობების მიუხედავად სოციალურ დახმარებას ვერც ერთი მათგანი ვერ იღებს. შეძლებულები არიან და იღებენ ისინი და მართლაც რა ვიცი, აბა იმათ თუ ეკუთვნით ამ გაჭირვებულებს, რატო არ უნდა ეკუთვნოდეს ეს დახმარება? მაჭარაშვილების შესახებ კომენტარი კახეთის რეგიონალურ სოციალურ სააგენტოს თხოვეთ, თუმცა სააგენტოს ხელმძღვანელობა საკითხში გასარკვევად რამდენიმე დღე ითხოვა.
Karamos Dantsolebi Darialis Kheobashi Mimdinare Hesis Mshenevlobas Aprotestaben Aktsia Dges Stepan Tsmindashi Moetsqo Romosats Adglobri Mtskhorovlebit Sheuvertnen. Ukve Shegrovlia 800-amde Khelmotsera. Karamos Dantsolebi Adglobrivi Ekosistemis Ganadgurebis Sartkhaze Saobroben. Mati Prognozit Amis Garda Sartkh Mdinare Terksats Emukreba Romelits Shesazvla Saartad Gakhras. Мы вот видели, сколоби, да, полно чемная да, полно сколоби. Мы сравнивали, что сакетебен. Дарьял Хесис мшенеблобис ина амдег дамокидебулеба адгилобрюмам цхоровлебма хелмоцერები დღე საპროტესტო აქციაზე დააფიქსირეს. 110 მეგავატის ინსლავრის ჰესი მდინარე თერგზე უკვე 1 წელია შენდება. ჩვენი მოთხოვნა არის ის, რომ გაიზარდოს 10 თერგის მდინარე თერგის კალაპოტი დატოვებს რაოდენობასთან. მდინარე ეტაპზე იგივეა მხოლოდ 10% დატოვება კალაპოტი. რა ვფიქრობ, რომ თუნდაც გაანადგურებს თერგში ნაკადულის კარბას და ფინანსებს დარიალს ხეობაში ეკუთვნის. საქართველოში მშენებარე ჰესების წინააღმდეგ მიმართული კამპანიის ფარგლებში გარემოს დამცველებმა თეატრალიზებული საპროტესტო აქცია თბილისის შემდეგ სტეფან წმინდაში გამართეს. არასამთავრობო ორგანიზაციების აზრით ჰესის მშენებლობა ისტორიულ მდინარე თერგსა და ადგილობრივ ეკოსისტემას განადგურებით ემუქრება. დარიალი ჰესის პროექტი გულისხმობს 11 კილომეტრის სიგრძის მდინარე თერგის, პრაქტიკულად 8 კილომეტრის მონაკვეთის წყლის სათანადო ოდენობის წყლის გარეშე დატოვებას, რაც პრინციპში ნიშნავს როგორც მდინარე თერგის სიკვდილს, ასევე მთლიანად მდინარის ეკოსისტემის სიკვდილს და დარიალის ხეობის შეცვლას კარდინალურად. მაგალითად 90 ტონა სამში მოიგინება და ჩვენ ვიღებთ აქედან 30 ტონას, ანუ რამდენი პროცენტი გამოვიდა 90%-ზე. მესამე 110 მეგავატიანი საკული, რა თქმა უნდა, გარემოს გარკვეულწილად ზემოქმედებს, მაგრამ ყველა ესე ჩვენ თუ საკუთარი ავტომობილი ყავთ, ისიც ზემოქმედებს გარემოს. დარიალ ენერჯის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი ამბობს, რომ ჰესი გარემოზე მნიშვნელოვან გავლენას ვერ მოახდენს, ხოლო თერგში ისე და ჩემცირებული კალმახისა და სხვა თევზებისთვის სპეციალური თევზსავალია გათვალისწინებული. სასაცილოა მანები აპროტესტებდნენ, არა გაშლიან ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობას, რომ ეს ენერგია აღარ არის. უფრო მეორე საფიქეს ქვეყნისთვის ვიდრე საზიანოს. კომპანიის წარმომადგენლის თქმით, დარიალის პროექტზე ამჟამად 500-მდე ადამიანია დასაქმებული. მშენებლობის პარალელურად ჰესების მოწინააღმდეგეთა ხელმოწერების შეგროვება უკვე რამდენიმე კვირაა მიმდინარეობს. უცხოეთის მთავარი ამბები ირანის სამშვიდობო გეგმა სირიის ოპოზიციისათვის მიუღებელი აღმოჩნდა. ეროვნული საბჭო არც რუსეთის პოზიციით არის კმაყოფილი. თურქეთში მუსლიმანი ძმების პირველ საერთაშორისო ასამბლეაზე თეირანი და მოსკოვი გააკრიტიკეს. ჩიხში შესული მოლაპარაკების პარალელურად სირიაში საომარი მოქმედებები გრძელდება. სირიის ოპოზიცია ირანის წინადადებას უარით პასუხობს. კონფლიქტის დარეგულირების საკითხში თეირანის შუამავლობა ეროვნული საბჭოსთვის მიუღებელი აღმოჩნდა. სირიის ოპოზიცია აჰმადი ნეჟადის მთავრობას უნდობლობას უცხადებს. ნებისმიერ ქვეყანას შეუძლია მედიატორის ფუნქცია შეასრულოს, მაგრამ ირანი კონფლიქტის ერთ მხარეს ემხრობა. რეჟიმს იარაღით ამარაგებს და პოლიტიკურად მხარს უჭერს. ჩვენ ირანის შუამავლობას არ მივესალმებით. ირანის გარდა ეროვნული საბჭოსა და მუსლიმანი ძმების სირიული ფრთის კრიტიკის ობიექტი რუსეთიც იყო. მოსკოვის პოზიციის შესვლისკენ მოუწოდებენ. მოუწოდებთ რუსეთსა და ირანს, პატივიეთით სირიელ ხალხს და შეწყვიტეთ სასტიკი რეჟიმის მხარდაჭერა. შეაჩერეთ ასადის ფინანსებით, ლოჯისტიკითა და იარაღით უზრუნველყოფა. სირიის ოპოზიციის ბრალდებას რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პასუხობს. სერგეი ლავროვის განცხადებით რუსეთის პრეზიდენტ ასადს მხარს არ უჭერს. ლავროვმა დღეს დასავლეთი კიდევ ერთხელ გააკრიტიკა და შანტაჟი დაადანაშაულა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთის სირიაში საერთაშორისო დამკვირვებლების მისიის მანდატის გახანგრძლივების სანაცვლოდ რუსეთისგან გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციის დამტკიცებას ითხოვს. конечно вы слышали. ბევრჯერ ხსმენია გაცვეთილი ფრაზა, რომ სირიის პრობლემის გადაჭრის გასაგები მოსკოვის ხელშია. როდესაც ვეკითხებით, რას გულისხმობენ, გპასუხობენ, თქვენ უნდა აიძულოთ ასადი თავისი ნებით გადადგესო, მაგრამ ეს არარეალურია. მანამდეც მithkvam saksaubari არ არის ლოიალობაზე, თანადგომასა თუ არ მოწონებაზე. ასადი უბრალოდ არ წავა. არა იმიტომ, რომ ჩვენ ვიცავთ მას, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ მას მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უჭერს მხარს. რამდენიმე საათში მოსკოვში კოფი ანანის ვიზიტი დაიწყება. სირიის კონფლიქტის მოგვარების გზებზე სასაუბროდ გაეროს მშვიდობის დესპანი ვლადიმერ პუტინსა და სერგეი ლავროვს შეხვდება.
ისრაელის პრემიერ-მინისტრის მეუღლე სასამართლოში დაკითხვაზე დაიბარეს. სარა ნეთანიაჰუს ყოფილი მოსამსახურე შეურაცხყოფისა და დაბალი ხელფასის გამო უჩივის. ბრალდების მხარის მტკიცებით დამსაქმებელი მას საკმარის ფულს არ უხდიდა, ხშირად უყურებდა და უხეშად ექცეოდა. პრემიერის მეუღლე ბრალდებებს უარყოფს და ყოფილი მოსამსახურის წინააღმდეგ სასამართლოში საქმე აღძრა. სარა ნეთანიაჰუ ცილის წამებისა და კონფიდენციალურობის დარღვევისათვის დამლაგებლისაგან კომპენსაციის სახით $151,000 ითხოვს. პროფესიით ფსიქოლოგი და ყოფილი ბორდგამცილებელი სარა ნეთანიაჰუ პრემიერ-მინისტრის მესამე მეუღლეა და ორი შვილის დედა. ესპანეთში ანტისამთავრობო საპროტესტო ტალღა იზრდება. ესპანელები მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიან, რომელიც კრიზისის დასაძლევად მკაცრი რეფორმის გატარებას ითვალისწინებს. დედაქალაქის გარდა აქციებმა სხვა ქალაქებიც მოიცვა. ხელები მაღლა, ეს ქურდობა. ამ შეძახილებით საჯარო მოხელეები მადრიდის ცენტრში მასშტაბურ საპროტესტო აქციას მართავენ. დემონსტრანტები ხელისუფლებას მოსახლეობის ძარცვაში ადანაშაულებენ. კრიზისის დასაძლევად მთავრობა ბიუჯეტის დეფიციტის 65 მილიარდი ევროთი შევსებას ხელფასებისა და სამუშაო ადგილების შემცირების ხარჯზე აპირებს. ამასთანავე იზრდება დამატებითი ღირებულების გადასახადიც. ეს პროტესტი ხელისუფლების მიერ უმუშევართა დასაქმების პოლიტიკის წინააღმდეგა ამიმართული. უმუშევრები მათ არ აინტერესებს. უმუშევრების გარდა საპროტესტო მსვლელობას დასაქმებულებიც შეუერთდნენ. აქცია გაიმართა ქალაქის მერიასა და პარლამენტთან. საკანონმდებლო ორგანოსთან დემონსტრანტებმა რკინის ბარიკადებიც კი გაარღვიეს. ინციდენტისა და ხმაურის მიუხედავად მსვლელობამ პოლიციასთან შეტაკების გარეშე ჩაიარა. აქციის მონაწილეებმა თეატრალური ნომერიც დადგეს მიცვალებულის დატირების იმიტაციით, სიმბოლურად მათი უფლებების დასამარება გამოხატეს. Mira, estamos aquí para reivindicar. Ak chveni uklebebis dasotsavat movedit. Shemtsirebebi ras kveqanashi xteba usamartsloba da kidel upro amzibebs umushevrobisa da chves mdgomareobas. Akhali saprotesto talga gushinagorda asobit adamianma gasuli game parlamentan ghiatsis kvesh gaatena. Demonstrantebi dashlas arapireben da dges ghamitats kuchashi darchenas apireben. Im shemtkhovashi tu khelisupleba mat motkhovnebs ar gaitvalistinebs sajaro mokheleebis septembershi saqobeltao gapitsvit imukrebian. უსაფრთხოების პრობლემის გამო კომპანია Ford-ი ბაზრიდან 8000 ავტომობილის გაწევას გეგმავს. 2012 წლის 8 მარტიდან 7 ივნისამდე გამოშვებულ Escape-ს სამუხრუჭო დედალზე პრობლემა აღმოაჩნდა. დეფექტის სიჩქარის გაზრდის შემთხვევაში დამუხრუჭებისას ავარიის რისკს ზრდის. კომპანია პედლებს უფასოდ გამოცვლის. ძლიერი სიცხის გამო ათენში ტურისტებისათვის აკროპოლისი დახურეს. საბერძნეთის დედაქალაქში ტემპერატურამ 44 გრადუსს მიაღწია. აკროპოლის ყოველდღიურად ათასობით ადამიანი სტუმრობს ქალაქის მუნიციპალიტეტის განმარტებით სიცხის გამო. დამთვალიერებლებს შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნათ. აკროპოლისი რამდენიმე დღეში გაიხსნება. დორის ლესინგის ოქროს რვეული პირველად ქართულ ენაზე ნობელის პრემიის ლაურეატი მწერლის ფსიქოლოგიური წიგნი ქართულად ირაკლი ლომოურმა თარგმნა. ლესინგის ქაოტური სამყარო და ტრაგიკული სასიყვარულო თავგადასავალი ქართველი მკითხველისთვის უკვე ხელმისაწვდომია. შორს იმისი ვინც პირველად წაიკითხავს იმ წერალი ირაკლი ლომოური დორის ლესინგის ქელტანიან რომანზე ერთი წელი მუშაობდა. ამბობს რომ ლესინგის სამყაროში ცხოვრებით დიდი სიამოვნება მიიღო. ეს არის მართალი წიგნი ადამიანზე. იმდენად მაგარი რომ ისიც კი წაიკითხავს, ვისაც თქვა სკელტანიან ციგნების კითხვა ეზარება. ფსიქოლოგიური ჟანრის ავტობიოგრაფიულ რომანში მოქმედება მეორე მსოფლიო ომის დროინდელ სამხრეთ აფრიკაში ვითარდება. ეს არის ციგნი, რომელიც მკითხველს კიდევ ერთხელ დააფიქრებს უსამართლობაზე. რომანში რამდენიმე რომანია. აი ამ თავის ციგში უნდა რომ სამყარო ჩაატიოს და მოაწესრიგოს, იმიტომ რომ რეალური სამყარო არის ქაოტური, დაქსაქსული და აბსურდული. მკითხველი ამ ციგს თუ წაიკითხავს, მიხვდება კიდევ ერთხელ ალბათ რომ სიყვარულის გარეშე ცხოვრება შეუძლებელია. ციგნის მთავარი გმირი ანა ვულფი ავტორის ალტერ ეგოა. ოქროს რვეული თანამედროვე ადამიანის ტრაგიკულ ბედზე მოგვითხრობს, რომელიც უსამართლობის წინააღმდეგ იბრძვის. ბოლოს კი იძულებული ხდება დანებდეს. ძალიან დიდი სიამაყით ვთავაზობ ყველა მკითხოს, რომ წაიკითხონ ეს ციგნი, გაეცნონ, იმიტომ ეს არის სიახლე ჩვენს შემეცნებაში. თორის ლესინგი არ არის რიგითი და უბრალო მწერალი, სხვათა შორის ითვლება ფემინისტ მწერლად, თუმცა თვითონ კატეგორულად უარყოფდა და ამბობდა, რომ მე არა ვარ ფემინისტი, მე ვარ მწერალი, რომელიც ქალის გამოცდილებაზე წერს. პალიტრაილის სერიის ფარგლებში ინგლისელი მწერლის ოქროს რვეულის პირველი ნაწილი ციგნის მაღაზიებში უკვე იყიდება.
და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცის სტუმრებისა და თემების შესახებ თავად გვესაუბრებას აღამშვიდობისა გოგი. საღამშვიდობისა ნათია, დავიწყებთ თავის თავისი სოციოლოგიური კვლევებით, რომლებიც დღეს გამოქვეყნდა, სამი სოციოლოგიური კვლევა, სამი განსხვავებული შედეგი, რას მიუთითებს ეს საკითხი და ზოგადად რა მდგომარეობა არის საქართველოს პოლიტიკაში, რამაც საყურელზე იქნება ჩვენი სტუმარი. შემდეგ წელს კვლავ გავავრცელებთ საუბარს პოლიტიკურ პარტიებზე, ოღონდ ამჯერად ცოტა სხვა კუთხით საუბარია იმაზე, რომ დღეს კამპანიაში ეხება პოლიტიკურ პარტიებს მოსთხოვა მიიღონ გარკვეული ქცევის კოდექსი წინასაარჩევნოდ, მაინც თამარ ჩუბოშვილი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე იქნება მატრიცის სტუმარი და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთი განცხადების შესახებ, ამჯერად უკვე მედიის მხარდასაჭერად, როგორც მოგესწრება, დღეს გაიმართა აქცია ტელეკომპანია მაესტროს სოლიდარობის აღსანიშნავად, 4G ესეთი საინფორმაციო პორტალის დამფუძნებელი გია იაკუბაშვილი იქნება მატრიცის სტუმარი. მადლობა ახალგაზრდის მატრიცის ახალი ამბების გასრულებისთანავე გავა პირდაპირ ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.